საავტორო უფლებების დაცვა და მრღვევების დაჯარიმება და ლიცენზიების გამარტივებული გაცემა ესტონელი სტუმარი ქართველ კოლეგებს საკუთარ გამოცდილებას უზიარებს. კალევ რატუსი საქართველოში სამდღიანი ვიზიტით ჩამოვიდა. ის უკვე გაეცნო საავტორო უფლებების სფეროში გატარებულ და მოსალოდნელ რეფორმებს. რატუსი თბილისში ავტორთა საზოგადოების ხელმძღვანელობა მოიწვია. ეს არის პროექტი, ევროკავშირის პროექტი TX, რომლის ფარგლებშიც ვიზიტი დაიგეგმა. მსგავსიტები შეხვედრა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ საქართველოს ავტორთა საზოგადოებამ გაიზიაროს საუკეთესო გამოცდილება ესტონეთის და უფრო ეფექტურად შეცვლოს მუშაობა. საქართველოსთვის მნიშვნელოვანია იმ გამოცდილების, იმ პრაქტიკის შესწავლა, რომელიც ესტონეთში არსებობს, და ბატონი რატუსიც სწორედ ამ მისიით ეწვია საქართველოს, ის გვიზიარებს თავის გამოცდილებას. ესტონეთიდან ჩამოვედი, რათა ქართულ კოლეგებს გამოცდილება გაუზიარო. სამუშაოს შეხვედრები უკვე ორი დღეა გრძელდება და ის საავტორო უფლებების დაცვის სხვადასხვა მნიშვნელოვან ასპექტებში ეხება. ჩვენი თანამშრომლობა იმედია მომავალშიც გაგრძელდება.